ყველა საქმის უფლება გამოიყენოს საკუთარი კონსტიტუციური უფლება, პრეზიდენტი განცხადებას ავრცელებს, ძალადობა მართველი გუნდის ყველა წარმომადგენელმა დაგმო, თუმცა ითქვა ისიც, რომ ქვეყანაში არეულობა ოპოზიციის რადიკალური ნაწილის ინტერესებშია. დევან ფოჩქუ აგვერთება. ქვეყანაში რომ გამოხატვის თავისუფლება არ იზღუდება და რომ ყველა საქმის საკუთარი აზრის გამოთქმის უფლება, ამაზე დღეს არაერთი განმარტება მოვისმინეთ მართველი გუნდის მხრიდან. ხელისუფლების წარმომადგენლები ამბობენ, რომ სამართალდამცველები არიან იმის გარანტი, რომ ვითარება კონტროლიდან არ გამოვა და წესრიგს დაიცავენ. დღეს ხელისუფლებამ ქვეყანაში არეულობის მცდელობაში ნაციონალური მოძრაობა დაადანაშაულა და თქვა, რომ სწორედ ამ პოლიტიკური ძალის ინტერესია ქვეყანაში დესტაბილიზაცია. თბილისის ქუჩებში ვითარება დღეს რამდენჯერმე ისე დაიძაბა, რომ იქ პრაიდის მონაწილეები არ გამოჩენილან. სანამ გეგმები თავდაყირა დადგებოდა პრაიდის გამართვის დროს, საღამოს 6 საათი და რუსთაველის მიმდებარე ტერიტორია სახელდებოდა, მაგრამ ხალხმა შეკრება დილიდან და ისიც პარლამენტის მიმდებარე ტერიტორიაზე დაიწყო. აქ პრაიდის მოწინააღმდეგეების ვნებათა ხელვას ისკარვები შეეწირა, რომელიც უკვე რამდენიმე თვეა ქალაქის ცენტრში ოპოზიციის გაურკვეველი პროტესტის სიმბოლოდ იქცა. აქტივისტების გაღიზიანებას, როგორც თავად ამბობენ, ლგბტ პირების მიმართ ოპოზიციის ლოიალური დამოკიდებულება იწვევს. თბილისი პრაიდის მოწინააღმდეგეებმა რუსთაველის გამზირზე დღეს ევროკავშირის დროშაც ჩამოხსნეს. მის ნაცვლად კი წმინდა ნინოს ჯვარი აღმართეს. ჯვარი აქციაზე იმ სასულიერო პირებმა მიიტანეს, რომლებიც ლიბერალური დემოკრატიის ქრისტიანული დემოკრატიით ჩანაცვლებას ქადაგებდნენ. პროტესტის არეალმა არამხოლოდ წინა პარლამენტის უკანა ტერიტორიაც მოიცვა. საკანონმდებლო ორგანოს ეს როდეს კვერცხები იყო დეპუტატების მიმართ შეურაცხყოფელი განცხადებები, თუმცა პარლამენტის შენობა აქციის მონაწილეების ვნებათა ხელვის ერთადერთი სამიზნე არ ყოფილა. კვერცხები ეს როლეს მოძრაობა სირცხვილია სოფის, სადაც მინებით ჩაამსხვრიეს. ეს კი ახვლედიანის ქუჩაა. აქ დაიგეგმა თბილისი პრაიდი. ამ კადრებში კარგად ჩანს აქტივისტთა განწყობა, როცა ოფისში აივნიდან გადავიდნენ. ლგბტ თემის დროშები ჩამოხსნეს, ჯერ დახიეს, შემდეგ კი აივნიდან გადმოყარეს და დაწვეს. იმის გამო, რომ სამართალდამცველებმა აქციის მონაწილეებს ოფისში შესვლის ნება არ დართეს, ისინი კედლიდან ავიდნენ, შენობის სახურავზე კი საქართველოს დროშა გადმოგიდეს. ძალადობის სახალისებაში ოპოზიციამ ხელისუფლება დაადანაშაულა. ამბობენ, რომ სრული პასუხისმგებლობა შექმნილ ვითარებაზე სწორედ მართველ გუნდს ეკისრება. მთავარი პასუხისმგებელი შექმნილ ვითარებაზე, ეს არის ხელისუფლება და ეს არის ძალოვანი სტრუქტურები. ეს ჯგუფები, რომელიც დღეს ქუჩაში არიან გამოსული და რომელიც ფიზიკურად უსწორდებიან არამხოლოდ პრაიდის მონაწილეებს, არამედ ჟურნალისტებს, ოპერატორებს, ხო? ესენი არიან პირდაპირ ხელისუფლებისგან წაქეზებული და ხელისუფლების მიერ მართული ჯგუფები. დღეს რაც თბილისის ქუჩებში ხდება, ეს არის ელით აღუწერელი მიუღებელი ქმედებები, რომლის უკან დგას ხელისუფლება. ხელისუფლება, რომელიც ელემენტარულ სიცოცხლის უფლებას, ელემენტარულ ჟურნალისტური საქმიანობის უფლებას, ადამიანის ნორმალურად ცხოვრების უფლებას ვერ იცავს. თუმცა საქართველოს ხელისუფლებასთან ერთად, რომ საზოგადოებამაც უნდა აიღოს პასუხისმგებლობა, ამაზე მართველი გუნდი დღეს კიდევ ერთხელ საუბრობს. მართველი ძალა დარწმუნებულია, რომ დაპირისპირების მიღმა ნაციონალური მოძრაობის ინტერესები იმალება. ძალადობას გმობს პარლამენტის თავმჯდომარე. კახა კუჭაბა ფეისბუქის საკუთარ გვერდზე წერს, რომ სახელმწიფო წესრიგს დაიცავს და მშვიდობას უზრუნველყოფს. ფაქტია, რომ პრაიდის რეალური მიზანი იყო არა ვინმე უფლებების დაცვა, არამედ მის უკან იდგა სუბიექტური პოლიტიკური ინტერესები. მინდა შევახსენო ყველას, რომ ის, რაც დღეს ხდება თბილისში, არის მხოლოდ და მხოლოდ პრაიდის უკან დგომი რადიკალური ოპოზიციის, ნაციონალური მოძრაობისა და მისი პარტნიორი პარტიების ინტერესებში. საზოგადოების დაპირისპირება, ვითარების დაძაბვა, ანტიდასალური გზნობების გაღვევა არის ის, რასაც ეს პოლიტიკური ძალები ესწრაფოდნენ მთელი ამ წლების განმავლობაში. ძალადობას გმობს საქართველოს პრეზიდენტი. სალომე ზურაბიშვილი წერს, რომ ყველა საქმის უფლება გამოიყენოს საკუთარი კონსტიტუციური უფლება და თავისუფლად გამოხატოს საკუთარი აზრი. ძალადობა მიუღებელია, ვგმობ დღეს განვითარებულ მოვლენებს და ძალადობის ნებისმიერი სახითა და ფორმით გამოვლინებას ადამიანების დევნას განსხვავებული აზრის ან გენდერული იდენტობის გამო. ყველა საქმის უფლება გამოიყენოს საკუთარი კონსტიტუციური უფლება და თავისუფლად გამოხატოს საკუთარი აზრი. მოვუწოდებ ყველას იმოქმედოს კონსტიტუციის ფარგლებში და რადიკალური ქმედებებით ხელი არ შეუწყოს ძალადობის პროვოცირებას. ლგბტ თემის გეგმები ამ ეტაპზე უცნობია. ცნობილია მხოლოდ ის, თუ როგორ იქცა კონტრაქცია თბილისში გამართულ ძირითად აქციად.